რაც თვალში ხვდება ამ სოციოლოგიური გამოკითხების, ამ თუ შეიძლება ითქვას სოციოლოგიური გამოკითხების შედეგების დაცნობისას, არის ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების, რომლებიც ან პასუხი არის ციანი, ან პასუხზე უარს ამბობს. დაახლოებით 40%-მდე არის. ნუ მე რეალს 38-32. სხვადასხვა კითხვებში სხვადასხვანაირად, მაგრამ 30-ზე ნაკლები არ არის და 40-ზე მეტი არის. ნიშნავს რა, ეს სოციოლოგიური კვლევები არასახალხო. გადასამყრელია. პირდაპირ ეს დღეონ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგ ბოლოდან დაიწყეს ანალიზი, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტები უმრავლესობა მეკითხებოდა მეორე ბოლოდან რომ აი ამან რომ ამდენი მიიღო და რა აზრი აქვს იმ შედეგებს, თუ კი ქვემოთ ამხელა ეს შედეგები დგას ამხელა უნდობლობაზე. ანუ ეს არის რესპონდენტების უნდობლობა პროცედურის მიმართ, ხო? ალბათ. ამხელა ამხელა პროცენტი ნიშნავს რესპონდენტების უნდობლობას პროცედურის მიმართ. ანუ ზედა ნაწილის გაკეთება პრაქტიკულად ამ შემთხვევაში აზრის არ არის. აზრი არ არის. ეხლა ფსიქოლოგები პიროვნების წესს ხშირად ვატარებს და ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული წესი ნამდვილად არის აიზენკის ექსტრავერსია. იქ 9 კითხვა არის ყვილის გავა. დე. ხოლო 9 50-54. თუ კი ეს 9 აღმოჩნდება, რომ ყველა ამ 9 კითხვაზე ტყუილი პასუხი გასცა ადამიანმა, მთელი ის იმ პიროვნების პასუხები ნადგურდება, აზრი არ აქვს. ანუ 1/3-ზე კიდევ უფრო ნაკლებია, ხო? ამ შემთხვევაში რაზეა ლაპარაკი? თუკი მან მე თუკი ამ ადამიანმა თავი არის და პასუხს არმენდო და ამიტომ თქვა რომ სულ ერთია და ასე შემდეგ, თუკი მე არმენდობა ის ხო იქაც მომატყუებს ვიზას და ასახელებს და იტყვის იმ პარტიას რომელსაც ყველაზე უფრო ეშინია რომ რამე საფრთხე არ იყოს და ვიღებთ იმ შედეგს რა შედეგიც მიიღოთ. ესე იგი მაინც არ შედეგია, ანუ ანალიზი ამ მონაცემების ანალიზი მაინც შესაძლებელია პრინციპში. ამ თვალსაზრისით თუ შეხედავ კი? ამ თვალსაზრისით რა მივიღეთ? მე მეორე ხრივ რაღაცები შეიცვალა თქვა წინა გამოკითხვასთან შედარებით რიცხვები შეცვლილია. Ну ეს გაუწიეს ანგარიში რაღაც რეალობას. თან გავითვალისწინოთ რომ წინა გამოკვლევის შემდეგ ნავაროს და ამხეს თავზე ყველაფერი თელმა თბილისმა. Ну ეხლა სამხობენ, მაგრამ ამ ნავაროს არ ეცლება სკელიაკ შუბლე. მაგრამ შედეგებში ის არის საინტერესო, რომ ესე იგი რაღაცა ხდებოდა პროცედურაში ისეთი, რომ ამათ დაძაბულობას, ამათ სტრესს იწვევდა, ადამიანების სტრესს. ეს შემთხვევითობა და უცოდინრობა გამოკვლევის და მაშინ როდესაც რესპონდენტის ნდობა უნდა მოიპოვო, ხო? შენ გჭირდება სწორი პასუხი, ანუ იმის ეს ამ პრაქტიკულად ჩვენ სულ როგორც წესი განვიხილავთ მხოლოდ რამდენიმე შკალას, ასე ვთქვა, თორსიონის საკმაოდ სქელტანიანია და თითქმის ყველაფერზე არის საუბარი. ან გამოკითხვას საკმაოდ დიდი დრომი აქვს როგორც ჩანს. ალბათ და დამღლელი არის, ალბათ და 50 60 100 კითხვაა ხანდახან. მაგრამ ხომ არ არის ეს სპეციალურად გაკეთებული ეს დაფრთხობა? იმიტომ რომ რო არ გააყალბო სოციოლოგია, ამისთვის დააფრთხობ კაც, ის მოგცემს სახელმწიფო პასუხს, შენ ამას გააფორმებ და იტყვი რომ ხელისუფლება არის წინ. ფაქტობრივად, ეხლა რასაც ვთქვენობთ ბატონამოძრა, NDI არის შეკრული ხელისუფლებასთან. NDI ვერ უძლებს ცდუნებას იმისას, რომ არასეამონოს ხელისუფლება. შეკრული ეხლა კიდე მე რითი შეკრული რა არ ვიცით, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ სინქრონულია ხელისუფლებასთან ეს მუშაობა. კარგი, სხვა აი გრინბერგის მონაცემები მაგალითად ხელისუფლებაში კიდევ უფრო უცნაურად გამოიყურება 57% ნაციონალური. მე თუ არ ვცდები ლევანმა გააკეთა ახლა ხალხს ვფხოძე და ჯგუა დამაფიქრებელია რომ აღებულიო NDI-ს შედეგებიო და აი ეგ ბლოკი რაზეც თქვენ საუბრობდით რომელი ემთხოვა ერთმანეთს ამ შემთხვევაში? ის არის გადანაწილებული როგორც არჩევნების შემდეგ ნაწილდება დაკარგული ხმები, ხო არ არის ნაწილდება პროპორციულად? ეს არისო გადანაწილებული და იმისგანაა ამ ხელ ცეფრები მიღებულია. თან ხელისუფლება შეძლევა იმის საშუალება რომ თქვას რომ აი ჩვენი დაკვეთილი იყო ამ ხელა
მაგრამ ხო არ ვიცავთ აი ამ ჩვენ დაგვეთილ შედეგებს, მაგრამ NDA-ის შედეგებს ვენდო, ჩამოვლენ NDA-ის შედეგამდე რა. ვაჭრობაში რო არის, მაღლა რო აწევე მას მაზანდას რო მერე დაუკლუკვე. და ნუ მაშინ ოქსფორდის კვლევების საკონსულტაციო კვლევითი ცენტრის შედეგები, რომლებიც ნუ ქართული ოცნება 40%, ნაციონალური მოძრაობა 29%. ამ შემთხვევაში აბსოლუტურად საპირისპირო სურათ იყოს, თუმცა აქაც დრასარის მონაცემები ჯერჯერობით გამოქვეყნებული, აქაც ძალიან დიდი ნაწილი არ არის. ანუ სულ რო დააჯამო რამდენი პროცენტია, ნუ დაახლოებით არის 70%. გამოკითხულთ, ანუ 30% ისევ დაკარგულია და აღმოჩნდება გაქცეული ხმები. იქნება ეს არ არის ამ გამოკითხების მეთოდოლოგიის ბრალი. იქნება უბრალოდ საქართველოს 30%-მა მართლაც არ იცის რა უნდა. ხო შეიძლება ესეთი ქვეყანა გვაქვს 30%-მა არ იცის რა უნდა. შეიძლება რომ დიდი პროცენტი იყოს, ვინც არის ეს რაუნდი, კი ბატონო. მაგრამ ამისთვის არსებობს სხვა კორპუსი უკვე კითხვების. და როდესაც ეკითხები რომ გამოხალ თუ არა ქუჩაში თუ არჩევნები გაყალდება და ივანიშვილი მოგიწოდებს 27% იძახის რომ გამოხალ. ზაზაპირალიშვილი იყო ახლა ხას ტელევიზორში და მოკვდა სიცილით. კი, 27% თუ ბიძინა ივანიშვილის მოწოდებულზე გამოვა, 18% როგორ აძლევს მარტო ხმასო. არის ამაში რაღაცა უცნაური. აი, ასეთი მერე უკვე იწყებს ლოგიკურ კავშირების დამყარებას და იქ აღმოჩნდება ბევრი ისეთი ლოგიკური შეუსაბამობა, რომელიც გაფიქრებინებს, დაგაფიქრებს იმაზე, ეს არის გაუგებრობა თუ ეს არის პასუხი დამალვა. და მართალია, თქო, პრინციპში 27% რომელიც ადარია, მე არ მოსვლია თავში ხოჩობა. აა, ხო, გეუბნები. და ეს ანალიზები რაც ახლა კეთდება, ასეთი დიდი ინტერესი ნავაროს მიმართ. ძალიან კარგ კულტურას გვიყალიბებს, უკვე სწავლობ თელესაზოგადოება სოციოლოგიის ისე კითხვას, რომ ვერ გაგვეპაროს, ბუზმაც ვერ გაიფრინოს ჩვენ ნებართვის გარეშე. კარგი, დავანებო თავი სოციოლოგ გამოკითხვის. მოდი, ისე ვიკითხოთ. დაახლოებით რა სურათია. თქვენ როგორ გგონიათ? არც იმასთან ხვევი და არც ამასთან ხვევი. რა გვაქვს ახლა? ვერც ოქსფორდს ვერ დავეთანხმები, მიუხედავად იმისა, რომ მეც დასახელებულია იმ პიროვნებას, ვისაც ძალიან პატივს ვცემ, მაგრამ იმდენად მწირია ინფორმაცია. თან პორპირაში იქნება ალბათ სული პაკეტიო, ესე თქვა. თან კითხვა, რომელზედაც არის ინფორმაცია მოტანილი, არის ვინ უშველდა ქვეყანას დაახლოებით ესეც, ხო? ეგ კიდე სხვა არის და უშუალოდ ის კითხვა, რომ ვის მიცემ ხმას, იმ კითხვით შეიძლება ლაპარაკი რეალურ საპროგნოზო რეიტინგზე. თორე შეიძლება მე ვთვლიდე, რომ ჩემი რომელღაც მეგობარი აშენებს ქვეყანას, მაგრამ ხმა არ მივცე, იმიტომ რომ მას არ ქონდეს პოლიტიკური პოტენციალი. მას არ უნდა მონაწილეობა არჩო. ხო. ეხლა რაც შეეხება რეალობას, ამიტომ მე მგონი რეალობა სალაშოშია 50-50 ჯერჯერობით. ოღონდ მე ეხლა ლაპარაკობ სოციოლოგიურ რეალობას. და არა რეალურ რეალობაზე, ეს სხვა ამბავი. ანუ იმ რეალობაზე, რომელსაც სოციოლოგიურ გამოკვლევაში მოგცემს რესპონდენტი. თვითონ კიდე რასი ფიქრებს და მე რას გააკეთებს? ეს სოციოლოგიისთვისაც დაფარულია ესეთ ქვეყანაში, როგორც ჩვენა. თუმცა ფაქტია, რომ გარკვეულწილად ეს ხა არ არის სოციოლოგია იმ გაგები, კლასიკური გაგები შეიძლება, მაგრამ ნუ სოციოლოგია, როდესაც ადამიანებს ერთიერთები და ესაუბრები, სურათი იცვლება. ხო, ელემენტარულად გარშემო მყოფი ადამიანებისგან, ხალხი, რომელიც ადრე არსაუბრობდა საერთოდ პოლიტიკაზე, გაურბოდა ამ თემას, ან ნუ ამბობდა არ ვიცი, არ მაინტერესებს. ეხლა ისინი ბევრად უფრო ჩართულები არიან. პრინციპში ის რიცხვი, რომ 75% აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, ალბათ ლოგიკასთან ახლოა. რაც დროგადის სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთვება პროცესში. ისიც რომ 11% იმან დაიკლო ამან რამდენ რაღაც, ანუ ეს ორი პოლუსი რო ერთმანეთისკენ მიდის, ეს ლოგიკურია. ამ ლოგიკას გაუწია ანგარიში, მე მგონი, ნავარომზე, იმიტომ მოიტანა ასე შედეგები და თან მოიტანა გახსნილად. ეგეც საინტერესო ფაქტი იყო. რატომ არ მოიხმარეს ჩვეული მეთოდი, რომ ვიცით ცალცალკე პარტიებს და მერე გაიპარა მონაცემი, ხო? ესე იგი რაღაცას აყნობენ ამ მონაცემზე, რომელიც ახლა გახმაურდა. სულ არის ჩვენ საზოგადოებაში იმის ეჭვი, რომ ხომ არ არის ეს გაკეთებული იმისთვის, რომ მერე ლეგიტიმაცია მიეცეს შესაძლო გაყალბებულ შედეგებს. ახლა
საბჭოთა კავშირის პერიოდი გვახსოვს, ხო? მოგვიწესით. ცოტათი შენს გახსოვს, ხო? და იმ პერიოდში 80-იან წლებში რო გეკითხა საბჭოთა, ну, 80-იან წლების ბოლოს, როცა უკვე გაჩნდა ალტერნატიული პარტიები, ხო? და დაუშვათ ჩაგვეწარებინა გამოკლება, იყო მაშინ ოღონდ შედეგები არ მახსოვს, ჩაგვეწარებინა გამოკლება, რომ ვის მიცემთ ხმას. ხო, უმრავლესობას კომუნისტური პარტია ექნებოდა დასახელებული. ცხადია. ალბათ, ლოგიკურია ყოველ შემთხვევაში. იმიტომ რომ კომუნისტურ პარტიას ეკავა სადავეები ყველაფრის და ნუ თავს არ ეთქებდა ამომრჩევ. მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ხო, მრგვალი მაგედამ აიღო უმრავლესობა. ასე რომ ამ ტიპის ეფექტი ყოველთვის არის ეს ნაღმი ჩადებული ავტორიტარულ რეჟიმში. მოსახლეობა გულახსილი არ იქნება. მაგრამ ამ შემთხვევაში ესეთი არაგულახსილობა ხელისუფლებას აწყობს. მოსახლეობა იტყვის ხმებს, მიცემს ხელისუფლებას და მე აი იმ გაყალბებულ ხმებზე გაყალბებულ შედეგებს დადებს უკვე ხელისუფლება და დაემთხვევა ერთმანეთს. ზოგადად ეხა არჩევნებამდე დარჩა რაღაც დრო, ეს არის მნიშვნელოვანი დრო, ხო? ბოლო გადაწყვეტილებების გაკეთების დრო არის. პრინციპში თუ მიმიჯნებთ, ვთქვათ, ქართულ ოცნებას საბოლოოდ უფრო მეტი შანსი აქვს ახლა გაზარდოს თავისი მომხრეების რაოდენობა ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალური მოძრაობის ელექტორატი პრინციპში აღარ იზრდება. თუ არ მცირდება, არიზრდება მაინც. ასეა თუ არა ეს? ყოველ შემთხვევაში ის გზა, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ თავის ხრივ და ოცნებამ თავის ხრივ აირჩიეს, ერთისთვის ის გზა წამგებიანია, ნაციონალებზე ვამბობ, და ძალიან მომგებიანია ოცნებისთვის. ამ გზაში რა გასგულის კონკრეტულად? დასჯებისა და ხელის გადაგრეხის მეთოდიკა. ამაზე უფრო უარესი შეუძლებელია, მოგეფიქრებინა არჩევნების წინ. დააფრთხო ხალხი. თუმცა მეორეს თუ აიგეს პრეზიდენტი იყო ბათუმში და ბანკის თანამშრომლებს ეჩხუბა და უთხრა აღარ დავინახო რომ იგი იყოს თორე ლიცენზიას გაგიუქმებ და მთელი ამბავი მოაწყო. კეთილი მამის როლშიც არის. მართალია თავიზე ორჯერ უფროს ადამიანებს ემამება ესე ვთქვათ, მაგრამ ნუ ხო, დედა ვინ არის? არა, დედა არის. ხოდა შედეგად რა მოხდება, რომ ბანკის თანამშრომლები დაასკვნიან, რომ ამ ხელისუფლების შენარჩუნება მათთვის სახიფათოა. ანუ ვიღაცის გული თვლის რომ მოიგო და თუმცა აღარ უკვე გვიანია ხელისუფლების ეს ნაბიჯები, არც ერთი მათი ნაბიჯი იმ შედეგს აღარ იძლევა. არც მერაბიშვილის სეული პროგრამა, არც ამგვარი ლუარსაბთაცკარიძის ნაირი გაბრაზება მეებზე, მოსამსახურეებზე აღარ იძლევა და იმათ კი აფრთხობს, ვისი ერთგულებად შეიძლება რაღაც ხმებს უნდრიდეს. წავლენ ის ბანკის თანამშრომლები და მისცემენ რა თქმა უნდა ოცნებას ხმას, იმიტომ რომ ოცნების პირობებში ბიზნესი მაინც იქნება დაცული. და ნაციონალურ მოძრაობის პირობებში ბიზნესი რო არ იქნება დაცული და ბანკები რო არ იქნებიან დაცული, დღეს ახსენებს ამას სააკაშვილი. იმის მაგივრად დაავიწყოს როგორმე ოქტომბრამდე. აი ამ ტიპის შეცდომას უშვებს. თქვენ რო გისმენთ ბატონ რამას, ახლა ისე მდგომარეობა რო ხუთი ხურავდნენ და მიდიოდნენ და არჩევნებში საერთოდ არ მიიღო მონაწილეობა, აჯობებს. კიდე ერთ დაგიმატებდით, თქვენ დაიწყეთ დინარეების თემით, ხო? თერგით. თერგით. გაიხსენეთ საბჭოთა კავშირის მგრევის ერთ-ერთი ნიშანი იყო მდინარეებს რო ებრძოდნენ და უკომარ უნდა და კალაპოტებს რო უსვლიდნენ. ხო, ისე რომ მდინარის თემის ამოტივტივობა პოლიტიკურ რიტორიკაში ძალიან ცუდი ნიშანია. ისეთი დიდი და ძლიერი ქვეყნებისთვისაც კი, როგორც საბჭოთა კავშირი. ხო, ლაპარაკები რო თქვა, მდინარე ჭუბრულაც უნდა მოაქციონ თურმე მილში. და ბევრი ელექტროენერგია უნდა გამოს. სამაგიეროდ ბევრი ელექტროენერგია გვექნება, იმას გავყიდით და ბევრი ფული გვექნება. ხო. აი, მას ერთი ფანტასმაგორიული იყო ის პროექტიც, მდინარეების აღმა წაყვანა რო უნდა და ფანტასმაგორიული პროექტები ცუდი ნიშანია. მაშინ როდესაც ბოდიში მაშინ როდესაც მე არ დავამთავრებ თქვენი წინა კითხვა, ივანიშვილისეული აი ეს შეხვედრები ხო არაფერი ხდება, 40 წუთი ზოგჯერ საათი. არაფერი განსაკუთრებულია. ხო. ხალხი იკრიბება. აი ეს დემონსტრაცია, რამდენი ხალხი უჭერს ხარს ივანიშვილს, ყველაზე ძლიერი პროპაგანდისტული მანქანაა.
და ისინი ვინც ეჭობენ რომ მარტონი ხო არ არიან დაუშვათ აი ამ გადაწყვეტილებაში იმათ აი ამ ჭოჭმანზე დანახული მიტინგი თუ შეხვედრა რა შეიძლება ამას დაარქვა აი ამ ჭოჭმანის პროცესს წვეთსა ფაქტურად გადაწყვეტილებას ადამიანს უადვილებს ამიტომ დღეს უფრო ვიდრე ოდესმე არის საზოგადოებაში განცდა რომ პრინციპში ივანიშვილი მოდის. თუმცა არის ის მეორე მხარე, რომელსაც უყურებთ ის რის ქვეებს, ერთმანეთს აბრალებს ორივე მხარე, როგორც ეს ხდება, მაგრამ ფაქტია, რომ თქვა მრავალათასიანი მიტინგები, რომელსაც ოცნება აწყობს, მშვიდობიანად მთავრდება და არავინ არავის არ ერჩის, არავინ არავის არ უპირისპირდება. როგორც კი ჯგუფი მცირე რიცხოვანია, მაშინ თუ იწყება პროვოკაცია. არ მგონია, რომ ხა 10 კაცით უფრო დიდი გული ქონდეს, ვიდრე 100,000-ით დაუშვათ. ლოგიკაშიც ჯდება, რომ შეტევა უფრო ხელისუფლების მხრიდან არის, ვიდრე ვთქვათ. კი, კალაძე არ დასხმია თავს ახლა იქ მოსახლეობას აშკარად. თან რა კალაძე ბიოგრაფიაში ასე თავდასხმები მაშინაც კი როცა უფრო ლოგიკური იყო, არ ჩანს. ბიოგრაფიით ხო უნდა იმჯერო და ხელისუფლების ბიოგრაფიაში ასე თავდასხმები ეს აგონია ბატონო ამას ბევრი ამბობს ამ სიტყვას რომ ეს არის აგონია ბოლო გაბრძოლება არა მოდით ნუ ვინც ამბობს დაახლოებით ვიცი ის პოლიტიკური წრეები პოლიტიკოსები არიან და თავის დამშვიდობა უნდა თხოვნა იმით რომ ეს ბოლო გაბრძოლება არის აგონიური არის იმ თვალსაზრისით რომ უაზროა აი მე რამოდენიმე ლოგიკური ცადე რომ ეჩვევებინა მაგრამ ის რომ ეს ბოლოა ამაზე ჯერად რეა ლაპარაკი შეიძლება ამ ტიპის გაბრძოლებებმა შედეგი გამოიღოს თუ მეორე მხარემ მობილიზება შეასუსტა ანუ ამ პროცესს ბოლომდე უნდა აი როგორც მეორე მხარე არ უნდა ჩაყვეს ფეხბურთი იქნება თუ როგორც კი ერთი მხარე დაწმარდება რომ მოვიგეთო იქ შეიძლება რაც არ უნდა განწერული იყოს მეტოქე იმ მეტოქემ შეიძლება თავის სასარგებლოდ დაამთავროს შეხვედრა ასე რომ ქართული ხასიათი რომ და დროზე ადრე დაამთავროს პროცესი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ოპოზიციისთვის მაშინ როდესაც ხელისუფლებას უნდა აკვირდებით ის თითქმის არასოდეს ართვლის დროზე ადრე რომ მოიგო სანამ ბოლომდე არ მიიყვანს ის მოქმედებს ძალიან მობილიზებულად ესე ორგანიზაციაში ჯერჯერობით ხელისუფლებას ვერაფერს დაუწუნებ. უბრალოდ ამ ორგანიზაციას სულელურად ეყენებს და ეგაა პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა რამაც აყვარელიძე იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ პოლიტიკურ პარტიებზე თუმცა სხვა კუთხით. კამპანიაში შეგეხებას მონაწილეები პოლიტიკურ პარტიებს დიალოგისა და შეთანხმებისკენ მოუწოდებენ. შეთანხმების პრინციპებზე მატრიცაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბოშვილი რეკლამის შემდეგ.